მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ვიწყებთ გადაცემას ყვითელი მიქსი. მე ვარ მისი წამყვანი მირიან მერაბიშვილი. მინდა დღეს სიამოვნებით წარმოგიდგინოთ კინორეჟისორი ვალერი ფიფია, ჩემი მეგობარი. მოგესალმები ვალერი და ძალიან დიდი მადლობა, რომ სტუდიაში გვესტუმრე. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმები ზაზა. მინდა მაყურებელს ვუთხარო, ვალერი ფიფიამ ბოლოს გადაიღო მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ფილმი „საკანი“, რომელიც ძალიან ბევრ საერთაშორისო კინოფესტივალზე არის საკონკურსო პროგრამაში მიწვეული. აი მე წაგიკითხავთ იმ კინოფესტივალების რამდენიმე ჩამონათვალს, პატარა ჩამონათვალს. ეს არის პარიზის კინოფესტივალი, ლონდონ მუვი ავარდს ასეთი კინოფესტივალი, ვარესე ინტერნეშნალ ფილმ ფესტივალ, ბიგ ავარდ, ტოპ ინდი ფილმ ავარდს. ამ ფესტივალებზე საკონკურსო პროგრამაში მოხვდა ვალერის ფილმი. მე ნანახი მაქვს ეს ფილმი და ძალიან მომეწონა, ძალიან განსხვავებულია ყველაფერი იმისგან, რასაც დღეს ჩვენთან იღებენ. მინდა რომ ამ ფილმზე საუბრით დავიწყო ჩვენი შეხვედრა. ვალერი, მე რო ეს ფილმი ვნახე, აი აბსოლუტურად სულ ყველაფრისგან განსხვავდებოდა, რაც მანამდე მქონდა ნანახი და როგორ მოგივიდა ასეთი იდეა, რომ ასეთი განსხვავებული და სხვანაირი ფილმი შეგექმნა? ხო, ნუ იდეა ბუნებრივია, წამოვიდა ჩემგან, ნუ მინდოდა ყოფილიყო რაღაცა განსხვავებული, მინდოდა რომ ყოფილიყო რაღაცა ისეთი არაორდინალური, რომელიც ჩვენს ქართულ სივრცეში იქნებოდა, აი რაღაცა ისეთი უცხოური სინთეზი ჩვენ ქართულთან, აი ესე ვთქვათ რა. ნუ დავიწყე ამის, ანუ ამ საკითხზე მუშაობა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სცენარს ვეძებდი და დავიწყე. ეს შენი სცენარი არ არის? ჩემი სცენარი არ არის. იდეის ავტორი ვარ მე, იდეის ავტორი ვარ მე და სცენარი არის დაწერილი უცხოელი, კერძოდ ჰოლივუდის ერთ-ერთი სცენარისტის მიერ, მარკ რატერინგია ესეთი. უკვე იყო მაგაზე ცალკე მოყვები, კიდე რა მოხდა. ეს ადამიანი იყო ინტერნი Warner Brothers-ში და მუშაობდა Warner Brothers-ისთვის. ის წერდა სცენარებს Warner Brothers-ისთვის. ნუ მაშინ არ არის გასაკვირი, რომ მაგარი რაღაცა აგიღია. კი, ანუ გილდია არის სპეციალური ამერიკული მწერალთა გილდია, Facebook გვერდია აქვთ მაგათ ესეთი, უფრო სწორედ ჯგუფია Facebook-ის, სადაც მე დავპოსტერო, მინდოდა დაახლოებით 15-20 წუთიანი სცენარი ვეძებდი, თუ ვინმე იყო ისეთი ადამიანი. ისე რომ გაწყვეტინებ, ამ სცენარში თუ ამ კაცის დაწერილია, შენ თან ხარ გადაგხდევინ, ეს არ მოგხდა რა? ხო, აი ზუსტად იქ იქე მივდივარ, ახლა მაგას ვყვებოდი ისტორიას, როგორ მოხდა ეს ყველაფერი. რო დავპოსტე ეს, გამომეხმაურა ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი სცენარები გამომიგზავნეს. ნუ იქ თავიდან იყო, რომ რაღაც კომედიური ჟანრი გვინდოდა, მინდოდა მე პირადად. ნუ არ გამოვიდა, ძალიან ბევრი სცენარი გამომიგზავნეს და ერთ-ერთი იყო ეს მარკ რატერინგი, რომელმაც მომწერა. უთხარ ესეთი რამე, რომ იდეა მაქვს, უნდა ამ იდეის გარშემო შენ შექმნა ესეთი და ეს სცენარი რა. როგორც ახალი რაღაცა შეუკვეთე. კი, ახალი რაღაცა. მუთხარი დაახლოებით იდეა რაც მინდოდა, ეს უნდა ყოფილიყო სიკვდილის ჯილზე, ეს მოცემულობა დაუდე, ასე ვთქვათ, ასეთი და ამის გარშემო უნდა შეექმნა. ანუ ამ საუბარში ვისაუბრეთ, რაღაც კომუნიკაცია გვაქვს Facebook-ით მიმოწერა და მეუბნება, რომ 2-3 დღეში მე შენ დაგიწერ სცენარს, უბრალოდ ეხლა ვმუშაობ Warner Brothers-ისთვის, რაღაცა ჩასამთავრებელი მაქვს, ჩასამთავრებელი მაქვს, 2 დღეში, 3 დღეში ამას მოურჩები და მე შენ მოგხედავ. ჯერ გამიკვირდა, ერთი წამით Warner Brothers-ის მუშაობ, რაღაცა ცოტა სკეპტიკურად შევხედე, ნუ გამოხდა ახლა. ვაგრძელებ ჯერ. მართლა, მართლაც 3 დღეში წერს. ნუ აქეთ წერს თვითონ, რომ იცი რა, მე თითქმის მზად მაქვს ყველაფერი. აი ბოლო შტრიხები დარჩა და ამ ბოლო შტრიხებს მოვრჩები და 2 დღეში გექნება სცენარი მზად. ვალერი, აბსოლუტური შოკი იყო. პროდიუსერის ტალანტი გაქვს, ხა Warner Bros-ის სცენარისტს ასე დააწერინო რაღაცა შენი შეკვეთით, ეგ უკვე ძალიან მაგარი რამეა. ხო და ეს კომუნიკაცია ხო გრძელდება, მოდმევად საუბრობთ, რაღაცა ეს საგვაკ მერე სცენარს მიგზავნის, კითხულობ ამ სცენარს, ნუ რაღაც კითხულობ, სასწაულია რაღაცა ის სცენარი, მოდის, აი დაწერილია რაღაცა სასწაულია, უკვე ფილმს ვხედავ რა, აი ფილმს ვხედავ, უკვე გადასაღებ მოედანზე ვარ და ვიღებ ეს ესეთი სცენარი იყო, აი ისეთი ის მომწავს დაგონება ეგრევე. ხო და ამ ყველაფერს ხო ეხა მიგზავნის, ეს ბოლოს ხომ მე რაღაც უნდა უთხრა, რომ აიცი რა,
უკაცრავად, მაგრამ ჩვენ ხო, ჩვენ უკაცრავად ორნე ბაზესთვის წერთ ამ სცენარს და მე რა უნდა გადაგიხადოთ ამაში. I don't care. This is gift for you, მე უნდა. კარგი ხალხი ყველგან არსებობს. კი, this is gift for you. ხო და მითხრა რომ რაღაცა 10000-ობით და 100000-ობით თანხა აღებული და 15 წუთიანი სცენარი მისთვის არაფერი არ არის და ეს შენთვის საჩუქარია. საჩუქარია მითხრა. საჩუქარი გაუკეთებია. კი ბატონო. ეხლა თვითონ ეს ისა ისტორია არის ძალიან საინტერესო, ძალიან ამაღელვებელი ისტორია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა ფილმში ერთ-ერთი ძირითადი არის რეჟისურის გარდა, თქვათ, ის ამბავი, რომელსაც უყვება მაყურებელს. და მე რომ ნახე ეს ფილმი, გამოოცა ამ რეჟისურამ, შენმა რეჟისურამ, რომ გარდა ის ამბავი რანაირად აგაქვს მოყოლილი, აი რეჟისორულად როგორ აგაქვს გადაწყვეტილებები მიღებული, აი საოცარი იყო. გეუბნებით, ესე იგი, ესეთი მსგავსი ფილმი, რა ვიცი, აი ბოლო 20 წლის განმავლობაში მე არ მინახია ქართულ სინამდვილეში. თან შენ ადაპტაცია არ გაუკეთე ამ ამერიკული ისტორია მოყოლილი და თქვათ ხო შეგეძლო შენ რომ გაგკეთებინა ვითომ ჩვენთან ხდება და რაღაც ადაპტაცია მოყოლოდა, მაგრამ არა, თავიდანვე დაიჭირე. მერე ფილმი მთლიანად არის ინგლისურენოვანი. უკვე არადუბლირებული, არამედ თვითონ გადაღების დროსვე ინგლისურად არის გადაღებული. ესე იგი, შესაბამისად სახიობები გჭირდებოდა, ვინც ინგლისური იცოდა და შეეძლო თავისუფალი მეტყველება. აი რატომ მოგივიდა ეს იდეა? შეგიძლია ამაზე მითხრა? რახან, ან ესეთი საკითხი იყო, როცა ორიგინალში სცენარი წავიკითხე, თავდაპირველად ფიქრობდი, რომ გადმოგვეთარგმნა, მაგრამ რახან თემატიკა ისეთია, რომელიც ჩვენს რეალურ სივრცეში არ ხდება და უფრო რაღაცა ამერიკულ ისტორიას გავს, გავს კი არა, ამერიკული ისტორიაა, მაინც რაც არ უნდა იყოს გამოგონილი ისტორიაა და ქართულად ორიგინალი არ გამოვიდოდა, ასე ვთქვათ რა, ბჭყალებში ორიგინალი შეიძლება ითქვას არ გამოვიდოდა და დაიკარგებოდა ის ორიგინალური, რა ვიცი, იდეა, ყველაფერი რა, აბსოლუტურად და ну саболо джамში გადაწყდა რომ ინგლისურად უნდა გადაგვიღო რა და ცოტა რთული იყო ეს პროცესი, ნამდვილად რთული იყო მსახიობებთან დაკავშირებით, როგორც თქვი. შენ თავაროლში ვინც ყავს? ეს გიორგი მეგრელიშვილი არის ჩემი უახლოესი მეგობარი და ჩვენ სამეგობრობდით გიორგი ძალიან ფილმებში მყავს ნანახი და ძალიან მომწონს ჩვენ, იმიტომაც გავხდით მეგობრები, რომ როგორც არტისტი ძალიან მომწონს. ძალიან. მაგრამ შენ ფილმში რომ ნახე, ეს აბსოლუტურად სხვა ადამიანია. მე ვუთხარი კიდევაც გიორგის, რომ ეს ამას აკეთებს რეჟისორი, შენ ხარ მსახიობი. აი ვალერიმ შენგან გამოძერწა ისეთი პერსონაჟი, რომელიც შენ არასად არ ახარ. ასეთი განსხვავებული არც ერთ ფილმში არ ყოფილა გიორგი. აი გავოცდი, ეს არის შენი დამსახურება. აი როგორ მოახერხე გიორგის, ხო იცნობდი, ხო იცოდი მისი შესაძლებლობები, აი როგორ მიხვდი, რომ აი შეძლებდა ის კაცი, რომ აი ესეთი პერსონაჟი გამხდარიყო? Ну, Георгий, რა თქმა უნდა, ჩემი მეგობარია, ну, მანამდე ვიცნობდი მე და რამოდენიმე პროექტში ერთად მოგვიწია მუშაობა, მაგაზეც ცალკე შეიძლება ითქვას, ცალკე შეიძლება ითქვას, ჩვენ ჰამლეტზე ცალკე, ну, მაგას ცალკე ვისაუბრებთ. Ну, Георгий არის პროფესიონალი, ხა, პროფესიონალი, არაჩვეულებრივი ადამიანია, არაჩვეულებრივი მსახიობია და არაჩვეულებრივი რეჟისორია, რა. ხო, შესაბამისად მე ეჭვიც არ მეპარებოდა, რომ როცა სცენარს კითხულობდი, პირდაპირ დავინახე გიორგი მეგრელიშვილი მთავარ როლზე. აი პირდაპირ დავინახე გიორგი მეგრელიშვილი მთავარ როლზე და მით უმეტეს გამიმართლა იმაში, რომ გიორგის მეგრელას ინგლისურიც ეხერხება თულმე ძალიან კარგად და ამაში ძალიან გამიმართლა. ინგლისური. კი, კი და ძალიან გამიმართლა და ძალიან გაგვიმარტივა ამ ეს მისი შესაძლებლობების ზღვარზე გადის, ისეთი რთული როლია და ისე ასრულებს. რთულია, რთული, მაგრამ გიორგიმაც იცის ეს ყველაფერი, როგორც მსახიობი, და თქმა უნდა მსახიობი და რეჟისორის კუთხე, რეჟისორული კუთხითაც უყურებს ამ ყველაფერს და ეს უფრო საინტერესოს ხდის და უფრო აი საინტერესო პერსონაჟს გვაძლევს მე თვითონ. და ზედმეტი ესეთი ქირურგიული ჩარევის გარეშე, ასე ვთქვათ. კარგი, ერთი შეკითხვა ასეთი მინდა დაგისვა რა, რომ ეხლა ეს ფილმი მე ჩამოთვალე, რამდენ საერთაშორისო კინოფესტივალზე უკვე გამოდის თან საკონკურსო ჩვენებებში. დიახ. და ესეთი რაღაცები ხდება ჩვენთან ძალიან ხშირად. მაგალითად, ვინმე რეჟისორი ქართველი გადაიღებს ფილმს და ჩვენთან ტარდება რამდენიმე კინოფესტივალი საერთაშორისო საქართველოში. მიდის კინოფესტივალის დირექტორთან ან ადმინისტრაციასთან და ეუბნება, რომ აი, მაქვს გადაღებული რაღაცა ფილმი. და ნახულობენ ეს
ვთქვათ, ამ კინოფესტივალის დირექტორი ამ ფილმს და ამბობს, რომ არა, ჩვენ ამას ვერ გავუშვებთ, არ მოსწონთ, ან ჩვენ ფორმატში ვერ ჯდება. ამის შემდეგ მე ეს რეჟისორი ეუბნება, რომ კარგით, ჩამსვით მაშინ არასაკონკურსო პროგრამაში. და არასაკონკურსო პროგრამებშიც არღებულობენ ქართულ ფილმებს. მე შემიძლია ესეთი ბევრი მაგალითი დავასახელო. ამის შემდეგ ფილმი იგზავნება საერთაშორისო კინოფესტივალებზე და ამ კინოფესტივალებზე ხვდება საერთაშორისო კონკურსში და იღებს პრიზებს. და აი რა ფენომენია ეს, აი რატო არ ვაფასებთ ჩვენ ქართულ რეჟისორებს, რომ თქვა მისი ფილმი ელემენტარულად თუნდაც ნუ გამოვა კონკურსში, გამოვიდეს არასაკონკურსოდ, როცა საზღვარგარეთ იღებს პრიზებს. აი ეს რა ფენომენია, აი რა ხდება? ხო, ნუ ეს რა ფენომენია, ალბათ ყველა მიცის რა ფენომენიც არის. მაინც მე ვფიქრობ რომ არ ვიცი, არ მინდა რომ რაღაცა ისე ცუდად გამომივიდეს ნატყვამი, მაგრამ რაღაცას ვფიქრობ. აბა შენი აზრით, ეხა ქართველ მაყურებლებს, აი ახალგაზრდა თაობას უყვარს კინო? ახალგაზრდა თაობას უყვარს კინო. რას უყურებენ ხო? არის ძალიან უყვარს კინო, იმაზე მეტად უყვარს კინო, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. ნამდვილად. მე ბევრი ვიცი ადამიანები, რომ ნუ ბოლო პერიოდში ხა ახალგაზრდები უფრო ალბათ საინტერესო ესეთ სამეცნიერო ფანტასტიკებს, უფრო აი რაღაცა ფსიქოლოგიურ რაღაცა ესეთ მინი სერიალებს და რაღაცა ესეთ რაღაცებს უყურებენ. ყოველ შემთხვევაში ჩემს გარშემო ვინც არიან ახალგაზრდობა, აი ამ ჟანრში არიან უფრო გადართულები და ალბათ რაღაცა საინტერესოც არის, ხო, ერთგვა თანამედროვე ეს რაღაცა ფანტასტიკური ჟანრი, ხო, რაღაცა გრაფიკაცერეა, ის რაღაცა ფსიქოლოგიური ფილმებიც, ცოტა ესეთი ფსიქოლოგიური ფილმებიც რომელიც არის. ხო, რა ვიცი, საინტერესო არის ალბათ, ძალიან ბევრი ფილმია და ამ ბოლო დროს მე ვინც ვიცი ჩემ გარშემო ძალიან ბევრი არის აი მინი სერიალები და ესეთი. ძალიან კარგი, სასიამოვნო ამბობ შენ. ესეთი შეკითხვა მაქვს, რომ შენ როდის დაინტერესდი კინოთ? აი რა ასაკის იყავი, როდის მოგინდა რომ აი რაღაცა თქვათ აი შეგიყვარდა კინო, ხო? თუ არ გიყვარს ესეთი, რა თქმა უნდა, ვიწრო სპეციალობაა, რომ შენ აქ ვერ იმუშავებ, ეს უნდა გიყვარდეს, უნდა გაინტერესებდეს. რა თქმა უნდა, ეს ადრეული წლებიდან, ეს 90-იანი წლებიდან, ჩემი ბავშვობის დროინდელი ეპოქი იმ დროიდან მოდის. მაშინ ხო იცი, ისენი იყო ეს VHS კასეტები და ხო ეს VHS რო ეძახდით, ხო, და ეს VHS კასეტები და ტელევიზორი, იქ რაღაცა შუქი მოვიდო და უცებ ჩარტე ჩააგდო. ეს გობლინის გადათარგმნილი ახალგაზრდა ზაბორი და მაგისი ხმითლა. ალბათ იმ პერიოდში იმ ეს სადაც რა დროსაც შუქი არისო რაღაცა ეს სიგნალი იყო, ასე ვთქვათ, ხო? ერთადერთი ის წერტილი იყო, რომ სახში ეს VHS კასეტა რაღაცა ვიღაცამ გათხოვა მეგობრობა, მოიტანე, შუქი მოვიდა, უცებ ჩარტე და უყურებ რაღაც ფილმს რა, ბანდამს მაგალითად. აზამბობა ეს ხელო ვახსნები. ხო და აი აქ ეს არის ძალიან დიდი ემოციური ის ეთქვა, მე მოყვება ეს რაღაცა და იმ დროს ვამბობდი ხოლმე, რომ ნუ შოვლები ხა რაღაც მეუნები, აი ამდენი ფილმის ყურება არ შეიძლება, ნუ თვალი გეტკინე, ხო იცი როგორც არის ხოლმე, რა როგორც ციციან ხოლმე შოვლები. არა, მე უთხარი, მე ფილმები მაინტერესებს და მე უნდა გავხდე რეჟისორი. ვა, უკვე შენ სერიოზულად. ხო, უკვე აი ის მაინტერესებდა უკვე, ანუ მაინტერესებდა ჯერ იმიტომ რომ მე ნახა რა ხდებოდა და მე ის მაინტერესებდა როგორ უნდა შექმნილიყო ეს ყველაფერი. გეკეთებინა. კი, მე ეს მაინტერესებდა და ამას უყურებდი, ამ ყველაფერს უყურებდი. მე ჩაბარება მიდოდა სარეჟისოროზე, მაგრამ ისე მოხდა, რომ სხვა მიმართულება ავირჩიე, მაგრამ რაღაცა ტელე. ეს არის პრობლემა, სხვადასხვა ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, რომლებიც დღეს სახელგანთქმული კინორეჟისორები არიან და ვთქვათ, სულ სხვა პროფესიაში იყვნენ, სხვა პროფესიაში მუშაობდნენ, სამსახური ჰქონდა, ვთქვათ, იქ წარმატებებიც ჰქონიათ, მაგრამ მე გადმოსულან კინოში. კინო ისეთი რამეა, რომ პრინციპში არა აქვს ასაკი, ნებისმიერ დროს შეიძლება გადმოხვიდე და თუ გაინტერესებს და თუ გაქვს ეს ინტერესი და ასე ვთქვათ, ჟინი, შეიძლება რომ გააკეთო რა. კი, მაგათი მოგონილია, კიდე მე მგონი ეგ ისტორია, რომ ჯერ სხვასფერო უნდა ისწავლო და მე რეჟისურაო, ხო? რა თავისი გაამართლოს თავისი. ხო, ნუ ასე იყო რა, ასე აქედან წამოვიდა. მაგრამ მაშინ მითხარი, იმ დროინდელი, აი ვთქვათ,
რომელმა ფილმებმა იქონია შენზე გავლენა, აი რომელი ფილმები ნახე ვთქვათ, რომელმაც გაფიქრებინა, რომ ვახ, მოდი მეც გავაკეთებ, აბა, აი რაღაცა მოგდომებია. იცი, იმ პერიოდში რო გითხრა, რომ რაღაცა ისეთ სერიოზულ ფილმებს უყურებდით, არ, ანუ არ იყო იმის საშუალება უბრალოდ, რომ უფრო აი კინო წარმოებაში და გაქირავებებში რაც იყო, ესეთი ფილმები რა, უფრო ბოევიკი და ხო, ამერიკული ფილმები, რა თქმა უნდა, ანუ მაინც ისეთი იყო რა, ცოტა რთული იყო ეხა რაღაცა სერიოზულ ფილმებზე გასულიყავი და ეს გეშოვა და მით უმეტეს ხო იცით რა პერიოდი იყო და რა დრო იყო და როგორ იყო და ნუ ძირითადად ეგ იყო ხოლმე რა ეს ბაევიკები და კომედიური ჟანრი და ეს რაღაცა ესეთი ხო მაშინ ქართულ ფილმში პრინციპში აღარციღებდნენ ფილმებს უკვე ესეთი ფილმებიც დაშლილი და დაქცეული იყო მაშინ ყველაფერი რომ ხო აღარ იყო რამდენიმე კაცი იყო დარჩენ თქვა და გია კაჭარავამ რაღაცა ფილმები გადაიღო იმ პერიოდში გიომ გელაძემის ერთი თავის ფილმი გადაიღო კი თითოროლა თითოროლა ხო ნუ ცოტა ძალიან ხო ცხოვრი წარმოება მაინც ახლა საინტერესო იყო ვიცით ყოველთვის საინტერესო პროდუქცია და შენ აი სამი ფილმი გაქვს გაკეთებული შენ აი რა ჟანრი გაინტერესებს ეს საკანი მაქვს ნანახი მაგრამ ეს შენი მარტო სახში და ბოლო ნახატი არ მაქვს ნანახი ეს ფილმები რა აუცილებლად თუ ნახავდა აი რა ჟანრში მუშაობ რა მეერთი კონკრეტული ჟანრი გაინტერესებს თუ მთავარია იდეა მოგეწონეს ჩემთან მუხდა ესეთი რაღაცა რომ რატომღაც ფილმს როცა ვარჩევ კი რა თქმა უნდა დრამა ეხა ფილმს დრამა მუხდება და ფილმისთვის არის დრამა საინტერესო ჩემი აზრით მაგრამ რატომღაც ბავშვობიდან მიყვარდა ეს კომედიები და სულ მინდოდა რომ კომედია გადამეღო მაგრამ ეს კომედიის გადაღება ხო ვიცით რა სირთულესთან არის დაკავშირებული რა კარგი სცენა განთქმულია თავისი კომედიებით კი თანამედროვეობაში ცოტა რა ვიცი ხო მგონი ვერა კლასიკური ეპოქაში მე მგონი ვერა ისე ხო ვერ მაგრამ რთული და ძალიან საპასუხისგებლოა და შესაბამისად გამოვიდა რომ უფრო დრამა უფრო ესეთი საინტერესო აღმოჩნდა ამ ბოლო პერიოდში ჩემთვის და ანუ ძირითადად დრამა არის ჩემი ესეთი შემოქმედების თავი ესეთი ხო ესეთი შეკითხვა მაქვს რა ხა შეხედე კინო გარდა შემოქმედებისა არის წარმოება რა თქმა უნდა რომელიც ასე იგი დაკავშირებულია დიდ სიძნელეებთან ხო აი გამოვიდა სიტყვაზე მხატვარი არა და თავისთვის დადგა რაღაცა დახატა მაგრამ შენ ამას ვერ გააკეთებ შენ ფილმს ვერ გადაიღებ მარტო ხო ელემენტარულად ხალხი გჭირდება ოპერატორი გინდა განათება გინდა მსახიობი ერთი სიტყვით ეს ძალიან კოლექტიური და ძალიან ბევრ რაღაცეებთან არის დაკავშირებული აი ამ პრობლემებს როგორ წვეთ ხო, კინო ყველა ვიცით, რომ სინთეზური ხელოვნებაა, ბევრ ხელოვნებას მოიცავს. მარტო ის არ არის კამერა იდგეს და მარტო ის არ არის მსახიობი იდგეს. ბუნებრივია, ეგ საჭიროა, მუსიკაც ბუნებრივია, საჭიროა იყოს მხატვარი. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ამაზე მუშაობს ჯგუფები, ამაზე მუშაობს სტაფი. მაგრამ ამას ემიტომ გეკითხები, რომ ხო, საბოლოოდ მივდივართ მაინც დაფინანსებას. ვიღაცამ უნდა მოქცეს თანხა. ან შენ უნდა გქონდეს. რასაკვირველია. აი შენ ამ პრობლემას როგორ წვეთ? შესაბამისად, როცა სტაფთან გვაქვს საქმე, ბუნებრივია თანხებთანაც არის დაკავშირებული. რაც მეტია სტაფი, მეტი თანხაა ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ პირობებში ჩემი ყველა ფილმი არის ბიუჯეტის გარეშე გადაღებული. საკუთარი სახსრებით, მეგობრების დახმარებით, შიდა ესეთი ვიწრო მეგობრული წრის დახმარებით და რაღაც ასე შეიძლება. შენ გარშემო, აი შენი სამეგობრო, მე ვისაც ვიცნობ, არიან პროფესიონალები. აბსოლუტურად, აი ჩამოყალიბებული პროფესიონალები, რომლებიც აი მუშაობენ ისეთ დონეზე, რომ რა ვიცი, აი ნებისმიერ ფესტივალზე რომ გახვიდე, არსად არ შეგწვება ამისი ჩვენება. მაგრამ ვისაც ასე არ გაუმართლა და ვთქვა, ვისაც არ ყავს ეს ხალხი, აი მაგალითად დამწყები ვიღაცა რეჟისორი, იმან რა შეიძლება რომ. რთულია ალბათ აქ ალბათ ყველაფერი უნდა გააკეთოს, ვისაც დიდი სურვილი აქვს, ალბათ გააკეთებს რა. ვისაც დიდი სურვილი აქვს რაღაცა შექმნას და გააკეთოს, ალბათ გააკეთებს, თვითონ გააკეთებს. მე პირადად ყოფილვარ, რომ ერთ-ერთი გადაღება იყო, საკანის ერთ-ერთი სცენა გქონდა გადასაღები და ну, რაც ქონდა ეს პატარა ესეთი მცირე რაღაცა ტექნიკა, გადასაღები რაღაცა მოედანზე რომ უნდა აგვეწყო, მე თვითონ ვიდექი და მე თვითონ ვაწყობდი. შტატივს მე თვითონ დებდი და იყო ესეთი შემთხვევა, რომ განათების მოტანა დაგჭირდა და ცოტა მეცინება, მაგრამ მე დავჯექი საჭესთან და წავედი. ვალერი, მომისმინე. და მოვიტანე მე თვითონ. ხო.
შენ თავს ნუადარებს ხლებს, იმიტომ რომ შენ ხარ უნივერსალი. ამას იმიტომ კი არ მომობ, რა ხა შენ მიცი. ხო, მე იმიტომ ამბობ ამას, რომ შენ გიცნობს, ეს ყველა მიცი. შენ ოპერატორათაც გიმუშავე და შენი გადაღებული მე პირადად მინახე და ვთვლი რომ აი გამოვიდეს და შეგეჯიბროს ნებისმიერი ქართველი ოპერატორი. ხო, ყველაზე საინტერესო მანდის არის. თუ უკეთესად არის. ყველაზე მაგის საინტერესო ის არის, რომ რითიც ვიღებთ და რითიც ვაკეთებთ ამ ყველაფერს, ალბათ უცხოს რო დაანახო და მე შედეგი აჩვენო, რა ეს ამით არის გაკეთება, ხო? შეიძლება წარმოუდგენლად აჩვენოს. რეალურად როგორ მიდიოდა მუშაობა, გეტყვის რომ შეიძლება ის ისტორია რომ უკვე იმის გარშემო რა ხდებოდა და რის საფასურად და რა ენერგიის საფასურად არის ეს გაკეთებული, ხო? რა ენერგია არის უფრო სწორედ ჩადებული, ხო? ამას ალბათ ვერ დაიჯერებს რა. ეხა შენ გაქვს ესეთი გამოცდილება ფაქტიურად უნიკალური. მე საქართველოს არ გამიგია რომ ვინმე ასეთი რამე გააკეთებინო. გიორგი მეგრელიშვილმა გადაიღო ჰამლეტი. დიო. გადაიღო ძალიან ადაპტირებული ჩვენ დროზე მორგებული და მე ვნახე ეს ფილმი და სხვა შორის მინდა გითხრა ძალიან მომეწონა. და აი მე ვთვლი რომ ეს ფილმი საქართველოს ძალიან დაიჩაგრა. და აი დაუფასებელი ფილმია, ერთ-ერთი ძალიან დაუფასებელი ფილმია და მინდა აღნიშნო რომ ქართულმა კინოფესტივალმა აი რომ მოვყევი ამბავი, ეს იყო ერთ-ერთი შემთხვევა როცა არ მიიღო ფილმი საკონკურსო პროგრამაში. მე გიორგი მთხოვა რომ მოდი არასაკონკურსოში ჩამდო, არც არასაკონკურსო პროგრამამ არ მიიღო და რატო ვერ გავიგე? არავის დასაწუნი ფილმი არ არის, რა ვიცი, ვინც ნახა, ყველა ძალიან კმაყოფილი დარჩა. აქ ოპერატორად იყავი შენ და აი გეხოცები მომიყევი, აი ის შენი გამოცდილება. შენ ხარ რეჟისორი და შენ წვეთ როგორ რა უნდა გაკეთდეს და როგორ შეგუე, როცა შენ უკვე სხვის კარნახზე მიდიხარ. ესე იგი, იქ უკვე შენ აღარა ხარ, რასაც და შენი მთელი პროფესიონალიზმი იქითკენ მიდის, რომ შენ ვიღაცის იდეის განხორციელებას უნდა შეუწყო ხელი. აი ეს როგორ შეითავსე? ხო, ეს საინტერესოა, ცოტა შორიდან დავიწყებ თუ გვაქვს საშუალება, რომ ჰამლეტი ჩვენ ვიღებდით სერიალს, რამოდენიმე სერიალი გადავიღეთ და ნუ გიორგიც მანდგავიცანი მაშინ. და გიორგი მითხრა რომ დაუმეგობრდით ურთიერთობაში, რომ ვაპირებ გადავიღო ჰამლეტი და ვიღებ მობილურით და დამაინტერესა მობილურით. საინტერესოა რა ტელეფონით აქ არავის არ გადაუღია, საზოგადოდ იყო რაღაცეები იქ, მოკლემეტრაჟიანებსაც იღებენ რაღაცეებს, მაგრამ ისეთი სრულმეტრაჟიანი ფილმის გადაღება მობილურით ეს იყო, რა ვიცი, ყველაზე ურთულესი პროცესია. ურთულესი პროცესია, ნუ სუბტა ტექნიკური თვალსაზრისით რო აიღო ეს ამხრივ მობილური ხელში უნდა გიჭიროს ნინიმე გადაღებაზე და თვითონ ის მობილური ტელეფონი ფოკუს ძალიან ძნელად იჭერს, წარმოიდგინე რა ურთული სამუშაო არის. ტექნიკურად რო ვთქვა, კუთხეები აქ, ანუ არ გაქვს საშუალება, ზუმის საშუალება არ გაქვს, შუქის კონტროლის საშუალება, განათება არ გაქვს, არაფერი არ გაქვს. ფაქტიურად ხარ დამოკიდებული იმ გარემოზე, სადაც ხდები და მე იქ ერგები შენ თვითონ ამ გარემოში. აი ეს იყო თავარი ისო, რომ იქ ერგები იქ აურობას და ეს არის. ხო და იმას ყვებოდი რომ ანუ იქიდან მოვდივართ რომ ეს მითხარ რომ დავიწყეთ გადაღებას, ჩავერთ პროცესში, მეც უკვე დაწყებული ქონდა გიორგის რამოდენიმე გადაღება ქონდა გაკეთებული და მე რა ჩავერთე მე სამ გადაღების პროცესში და საინტერესო იყო სხვათა შორის რა, რაღაც ის მუხტი იყო რომ საერთოდ არ ქონდა ის განწყობა რომ მობილურით ვიღებ და რაღაცა და დაკითხული იცოდი რომ ადაპტირებული სცენარი იყო. ადაპტირებული რო იყო ვიცოდი, კი სცენარი სამწუხაროდ არ მქონდა დაკითხული, იმიტომ რომ ისე სწრაფად ჩავერთვე რომ ვეღარ მოვასწარი, მაგრამ გადაღების წინ გავდიოდით ყოველთვის კონსულტაციას გიორგისთან ერთად და ცოტა გქონდა ეს მეც რომ რეჟისორი ვარ, ისიც რეჟისორია და რაღაც ცოტა ჭიდაობის მომენტი მე პირადად მქონდა რომ რაღაც მაინც ხო იცი შენი რაღაცა გინდა რომ ჩადო, რაღაცა შენეული რაღაცა ხედვა გინდა რომ რაღაცა გააკეთო, მაგრამ ნუ შესაძლებლობა მან ცოტა ბევრს ვერაკეთებ ისეც რა, მაინც რეჟისორზე ხარ დამოკიდებული და ნუ რეჟისორი რა თქმა უნდა მეფეა. და დასაგებ მოედაზე ყველა ვარიანტი, რა თქმა უნდა, გიორგის ახლა მე ვერ ვეთყოდი ისეთ ცვლილებებს, ისეთ ცვლილებებს ვერ მითითებებს, ვერ მიცოდი ცვლილებებზე რომ რაღაცა ის ყოფილიყო რაღაც რადიკალური განსხვავება, იმას თავისი ხედვა ქონდა ჩამოყალიბებული აქ და ბუნებრივია შენ უნდა შეასრულო რას რეჟისორ სურს. მომისმინე შენ აი საბოლოო პროდუქტს როგორ შეაფასებდი? ჰამლეტი არა, როგორც ფილმს კი არ გეკითხები, როგორც შენ ნამუშევარს. ნამუშევარს, რა ვიცი, ალბათ მე ვფიქრობ, რომ მაქსიმუმი არის გაკეთებული, იმიტომ რომ იმ შესაძლებლობებით, რაც არის ეს პატარა ესეთ
ოთკუთხედ თხელ ეზეთ რაღაც ტელეფონში, აი მაქსიმუმია რა. რისი გაკეთება შეიძლება? მაქსიმუმია რისი გაკეთება შეიძლება. მართლა ფიზიკურად სხვანაირად ვერ გააკეთებ. მაგრამ უნდა ყოფილიყო სხვა რაღაცა რო გამოსულიყო, ძალიან დიდი ბიუჯეტი უნდა ყოფილიყო მაშინ. ბიუჯეტიც დიდი უნდა. ხო, ნუ არ ვიცი, თუ ისე მობილურზეა საუბარი, ბუნებრივია იმაზე მეც ვერ გააკეთებ, რაც გაკეთდა. იმაზე მეც ტექნიკურად ვერ გაარარსებობს, რო გაკეთდეს იმაზე მეც. ხო, გამოსახულების თვალსაზრისით, მაგრამ კი, ვერ გააკეთებ, იმიტომ რომ რაც არ უნდა, ნუ ერთადერთი რა ვიცი, განათების მარა არა ეგეთ ხალხი გეყოლება, მეტი ტექნიკა გეყოლება. ბუნებრივია, ხო, ნუ ხო, ნუ ეგ არის რა. ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს შენთან, რომ შენი აზრით ჩვენთან საქართველოში, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ეხმარება კინემატოგრაფს? მე ვფიქრობ, რომ არა. მე ვფიქრობ, რომ არ ეხმარება და სულ იმას ვამბობ ხოლმე, რომ სახელმწიფომ ალბათ უნდა ჩადოს ცოტა მეტი ფული კინოში და ჩემი აზრით კიდე რაღაცა აი უფრო, ну, რა ვიცი, ცოტა შეიძლება ახლა ვიღაცისთვის ცოტა უცნაურად შეერდეს, მაგრამ მცირე ბიუჯეტიანი ფილმების დაფინანსება მაინც უნდა მოხდეს რა. ხო, და რაც შეიძლება ბევრი აი მისცეს საშუალება, რომ სიტყვაზე მოკლემეტრაჟიან ფილმებში რაღაცა დაუშვათ, რაღაცა განსაზღვრული მცირე რაოდენობის თანხა, რაც შეიძლება მეტი პროდუქტი შეიქმნას. ეს შეიძლება მერე საბოლოო ჯამში შეიძლება ხარისხზე აისახოს, მაგრამ სამაგიეროდ სადღაც შეიძლება რომელიღაცა კარგი ხარისხის ფილმი გაიდოს, ხო? რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენთან არის ესეთი სისტემა, რომ არსებობს ერთადერთი ეროვნული კინოცენტრი, სადაც კონკურსის პირობებია და კონკურსში უნდა მიიღო მონაწილეობა და ფინანსდება, ვთქვათ, რაღაცა 5-6 პროექტი, ხო? ესე იგი, ამისი ალტერნატივა არ არსებობს. ეროვნულ კინოცენტრ საქართველოში ალტერნატივა არ ყავს. ესე იგი, არც ერთი ტელევიზია არ აფინანსებს ფილმებს. ნუ ბიზნესმენებზე საერთოდ ლაპარაკი აღარ არის, იმიტომ რომ მიხვიდე ვიღაცასთან და თხოვორო აი რაღაც ამ ფული მომენო, სასაცილოა ხა. და შენ აი როგორ ფიქრობ, აი შენი აზრით როგორი სისტემა უნდა არსებობდეს? მე ფიქრობ, რომ უნდა არსებობდეს ალტერნატიული სისტემა, ალტერნატიული რაიმე ფონდი, სადაც გაერთიანდებიან კინომოყვარულები იქნება, თუ კინორეჟისორები, თუ უბრალოდ ბიზნესმენები, ვისაც ფილმი უყვარს, რაღაც ესეთი ფონდივით უნდა იყოს, სადაც შეიქმნება იქნება თანხა და მეორე უკვე ეს, ანუ ფაქტიურად ალტერნატიული ორგანიზაცია, ხო, ეს ცოტა რთულია. ეს ცოტა რთულია. ეს ცოტა რთულია, ხო. ნუ ახლა კომერციულ ფილმს რა შეეხება, კომერციულ ფილმს რა შეეხება, კი, შეიძლება ჩაიდოს, მაგრამ აქ ცალკე სამუშაოები, აქ პროდიუსერმა უნდა იმუშაოს, ჯგუფმა უნდა იმუშაონ, დაარწმუნონ ვიღაცები, უნდა მოიძიონ ეს თანხები, ამაზე უნდა იმუშაონ და უნდა არსებობდეს ესეთი ავტორიზებული ტიპები, ადამიანები, ბოდიში ადამიანები, ვინც ამაზე იმუშავებენ და აი სხვანაირად რა ვიცი, მე მგონი არ გამო. ახლა ამ კოვიდმა ძალიან უკან დაწემტრო, კინოთეატრში ვერ მიდიოდა მაყურებელი. ახლა თუ ფილმი არ გამოვიდა კინოთეატრში, ჯერ კინოთეატრშიც რამდენი კაცი დადის, ხო, ძალიან ცირი შემოსავალი, იქაც რა არავინ არ მიდის, იმ ფილმს ამოღება აბსოლუტურად არ აქვს. ხო, კოვიდ სიტუაცია, რა თქმა უნდა, თავისი ესეთი პაუზა, ერთგვარი პაუზა შექმნა ფილმ წარმოებაში ზოგადად, თელ მსოფლიოს მასშტაბით და ну, რაღაც რაღაცეები იყო პატარა, მაგრამ მაინც ვიცი, რომ აი ვიღაცეები რაღაცას მაინც იღებდნენ. აი კი, კი, პატარა ესეთი. ეხა აი გამიგია, ვთქვათ, Facebook-ში მინახია, რომ აი ვიღაცამ გადაღებები აქვს, ან იქ რაღაცა მონაწილეობა მიიღო ვიღაც მსახიობმა და ასე შემდეგ. რა, მე მოგიყვებით ეხა ზუსტად აი იმაზე გამახსენდა, ზუსტად ის იყო 20-ში იყო, ხო? 2020-ში იყო პანდემია რო დაიწყო და 19-ის ბოლოს 20-დან. ხო, ნუ 20-ის რაღაც შუა ესეთი გაგანია პანდემია და ნუ რა თქმა უნდა, ყოველას ტელეფონით ეკონტაქტებდი და მეგრელას ურეკავ გიორგის მეგრელიშვილს, რომ ნახდება რა შემდგა. შეწუხებულია ახლა, ხო, იცით, ყველა რაღაცა შემოქმედება, რაღაც მოგვაკლდა ეს პერიოდი, რაღაცა გადაღება, რაღაც კლაპი, რაღაცა ეს გარემო და გიორგი მეუბნება, რამე ხო არ გადავიღოთ და მეთქი, როგორ გადავიღოთ რამე ამ პანდემიის, როგორ ჩაკეტილია, მოძრაობა არ არის, მანქანები გაჭერებულია, აი რაღაცა 3-4 დღე აბსოლუტური ლოკდაუნი რო იყო, აბსოლუტური ლოკდაუნი, აბსოლუტურად მოძრაობა არის, სახლში ვზივართ, აი ეს ტელეფონით ერთმანეთთან ურთიერთობათ, როგორ მეთქი, როგორ გადავიღოთ, როგორ შენთან მოვიდე კამერა წამოვიღო, რა გავაკეთოთ მეთქი და რაღაცა პატარა იდეა მაქო რა. ხო, და შენ შემომიერთდიო
ხო და რაღაცა სცენარი, პატარა სცენარით იქ რაღაცა უცებ და მე ამას გადავიღებო. გამოგიგზავნიო შენ და ნახეო რა. გადაიღო რაღაცა კადრები რა, სახში დაჯდა თვითონ გადაიღო რაღაც კადრები და უყურებ ამ კადრებს ვალაგებ რაღაცეები. აი ეს კადრები ხომ აქ ეს აქ წამოვიდა უკვე. სცენარი იქვე დაიხატა იქვე და ფილმი შეიქმნა უცებ. სამონტაჟო დაუჯექი. ხო და შეიქმნა ფილმი მთლიანობაში. Da, am filmat aer cu Marto Sachi, Oci Oci. Marto Sachi, Oci Oci. Ești, ho, ai, sa sa uli, ho, meri ho, ești, ho, gawa, ca te ta, arăta, meri, arăta, ca filmis, șinarsis, șinarsis, vervit, ui, magram, vit, ui, ro, Adamian Zer, romelit, Marto Ari, Sachi, pandemii, dos. Da, ma, da, arăta, cuit, Marto Sachi, Oci Oci. Pandemiis documentul filmului. A, ești clar documentul, ho, ragața e ceva șeleba, ik mobilurit gadagebuli, ho, ragața chartu, chartuli conta ragața e sen elementebi da, es marto ari, es kaci uqurebs televizors da atsqadebi pandemias. Nu, meri dalshe uke. Vale, es shege. Da, Khvatashori, Khvatashori zaza bodi shegatsqedi, es Khvatashori zam festivalma 4 am filmma festival 4 festivalze. Ofitsialur selektsiashi moxta. Meteti iqo. Da, ეს ფილმი მარტო მარტო სახში, კი, სხვათაშორის მოხდა საკანზე, საკანის კინოფესტივალებში. Არა, საკანი არა, თვითონ ეს მარტო სახში 20-20 ეს ფილმი, რომელიც მე ეხა თქვი მაგაზე, ვამბობ, ყვები. აა პირველი იყო ბერლინის ფლაშ ფილმ ფესტივალი, სადაც ოფიციალურ სელექციაში მოხდა. მე რე იყო ქუთაისის ფესტივალზეც მოხდა ოფიციალურ სელექციაში. აი დინოზავრი როა ახალია ხო? ქუთაისის საერთაშორისო კინოფესტივალი. შორტ ფილმების ფესტივალი. კოვიდ კოვიდ მოკლემეტრაჟიანი საერთაშორისო კინოფესტივალი. კინოფესტივალი კი ბატონო, მე რე ბიაფსეც მოხდა ბათუმის შორტ ფესტივალში, კოვიდიოს იმაში სექციაში, ოფიციალურ სელექციაში და დიოგენე იყო კიდე 20-20 ახალი ფესტივალი იმ წელს შეიქმნა. იქაც ოფიციალურ სელექციაში მოხდა. აი თქვენ ხართ ძალიან განსხვავებული ხალხი, შენ და გიორგი მეგრელიშვილი რა. აი თქვენ შეგიძლიათ აი არაფერსგან რაღაცა მოიფიქროთ, გააკეთოთ და ისე მე თქვენნაირი ხალხი არ მინახია, დედასფერსა ვარ, არ შევხვედრი ვარ არასოდეს. არა და მე თქვენი კოლეგა ვარ და რა ვიცი საქართველოში ვინც კინოს იღებს, დაახლოებით 80%-ს ყველას ვიცნობ, ხო? და არ შემხვედრია ესეთი ხალხი, რომ აი ესეთი ენთუზიაზმი, ასეთი სიყვარული კონდეს. თქვენ აი აუცილებლად რაღაცა ძალიან მაღლა უნდა გახვიდეთ რა. როგორც კი დამთავრდება ეს ცუდი სიტუაცია და ეს ომი და ყველაფერი, ხო? აი რაღაცა ისეთი უნდა მოხდეს, რომ თქვენ წერვალზე უნდა მოექცეთ რა. ესეთი მონდომება აი წარმოუდგენელია. ერთი ესეთი რაღაცა მინდა გკითხო ახლა. შენ რა თქმა უნდა კინო გიყვარს და აბა თუ მეტყვი ბოლო ქართულ კინოს, რომელიც შენ მოგეწონა, აი ფილმი რომელსაც შემოვნებით უყურე. ოღონდ ქართულ ფილმს გეკითხები. სხვათა შორის ძალიან ბევრი კარგი ქართული ფილმია ბოლოს გადაღებული. ვერიტყვი იმას, რომ ცუდია. ანუ ბევრი კარგი არის, მაგრამ აი შენ რომელი მოგა? მე მაინც ალბათ არ ვიცი, აი პირველი ხა გონებაში ამომიტივტივ და რატომღაც მანდარინები, იმიტომ რომ თვითონ ისტორია რაღაცა ისეთი, ხო? ხო, ძალკე თემაა. ხო, ანუ ეგ ამ ეგ პირველი ეგ ამოდის გონებაში პირდაპირ, რა ვიცი, აი იმდენად საინტერესო ისტორიაა და იმდენად ჩემთვის ნაცნობია, მაინც ესე რაღაცა ეს აფხაზეთი, ეს სტუმარ მასპინძლობის თანამედროვე რაღაცა, ეს ისა რაღაცა უფრო ახლოს არის ეთყობა შინაგანად ჩემთვის და უფრო მაგიტომ მომეწონა. რა თქმა უნდა, ჩემი აზრით ეს არის ბოლო წლების საუკეთესო ქართული ფილმი. მე ხო არ მოგვილაპარაკი, აი მე ზუსტად ვიღაცამ რომ მკითხო შენი საყვარელი ფილმი, საყვარელი არა, აი ბოლოს რომელი კარგი ქართული ფილმი მოგეწონა? არა, ძალიან ბევრი ფილმი ახლა რო დავიწყო ჩამოთვლა არის ძალიან ბევრი კარგი ფილმები უფრო სწორედ, მაგრამ მაინც აი პირველი რაც აი პირველი რაც ხო ეს აი პირველი ეგრევე რო თავ გონებაში ამოგიტივტივდება, ეს არის ერთ-ერთი არის ეს. ეხლა ესეთ შეკითხვა მინდა დაგისვა, რომ აი როგორც შენ მოყევი შენ თავზე, ხო? წარმოვიდგინოთ ვიღაცა ახალგაზრდა ბიჭი ან ახალგაზრდა გოგო, რომელმაც აი გააცნობიერა და მიხვდა ესეთ ასაკშია, რომ მას აინტერესებს კინო და უბრალოდ არ უნდა რომ აყურებელი იყოს, აი აქვს თავისი მონდომება და უნდა რომ თვითონ გახდეს რეჟისორი და რაღაცა შექმნას, აქვს ასე ვთქვათ რაღაცა სათქმელი, რომ უთხრას თავის საზოგადოებას, თავის ხალხს. რას ურჩევდი ეს ახალგაზრდას? მე ვფიქრობ, რომ უნდა გააკეთოს ის რაც უნდა პირველ რიგში.
Anu mes, anu ise chemi garmisakhedi dan. Belli, ragatsa, ekhad dres zan bevri. Ki, ki, ragatsa unda, ara, ganatlebis miqeba, ratkoma unda, utslebelia magis garishe. Ar arsebobs, anu ese ganatlebis miqebis garishe, ber gaaketeb verapes. Anu ეს ის ხო არ არის მართლა რომ აიღო კამერა ხელში დაიჭა მიუშ ანუ რაღაცა ესეთი ძირითადი საფუძველი რაღაცა მიღებული უნდა გქონდეს რაღაცა გავლილი უნდა გქონდეს რაღაცა დანახული უნდა გქონდეს ფილმებს უნდა უყურებდე ანუ ბევრი ბევრი რაღაცა ესეთი ის არის კომპონენტია ამის რომ ჩამოყალიბდე რეჟისორად და არა მარტო ანუ რეჟისორად ჩამოყალიბება მარტო ის არ არის რომ რაღაცა მართლა იმაში მოექცე და რაღაც ჩარჩოებში და ის ისწავლო ანუ უფრო ფიქრობ რომ მე ხშირად მიყვარს ძალიან ბევრი შეკითხების დასმა ხო აი ძალიან ბევრი შეკითხვა სვამ ხოლმე და მე უკვით აი რატო სვამ შეკითხვებს და მაინტერესებს აი რაღაცა დეტალებამდე ჩასვლა მაინტერესებს აი სადღაც ბოლომდე ანუ რეჟისურად ხო ეს არის რომ მესაუბრები ხო ხო ა რამე პროექციე იძახე თქვენ რაღაცა პროექცია პროექცია არ ვიძახი არა ანუ ახალგაზრდებზე ხო იყო საუბარი რომ განათლების მიღებაზე ანუ ეს უნდა გააკეთონ რომ ბოლომდე უნდა გამოიძიონ ბოლომდე უნდა იცოდნენ დეტალები ხო უცებ ვერ გავიგე რა ზეა საუბარი მიუხედავად სამბო კი აი ამაზეა საუბარი რომ თუ გინდა პროფესიონალად ჩამოყალიბდე რაღაცაში გარკვეული უნდა იყო ბოლომდე და რაღაცაში ჩახედული უნდა იყო ბოლომდე აი მე ასე ვფიქრობ რა ვიცი კარგი, ესეთი შეკითხვა მაქვს შენთან, რომ მე მგონი სწორად გავეცი შეკითხვას, მაგრამ ხო თუ აბსოლუტურად, აბსოლუტურად მე გკითხე, რომ რას უთხრის? ხო, სხვაგან ხო არის რეჟისორს, ახალგაზრდას, ხო, უბრალოდ გავეცი პასუხი, რა თქმა უნდა. მე შენთან ესეთი შეკითხვა მაქვს, რომ საქართველოში, აი ვთქვათ, ხარ კინორეჟისორი, პროფესიონალი კინორეჟისორი. ამით შეიძლება რომ იცხოვრო? მე გულისხმობ, რომ ვთქვათ, აი შემოსავალით, რაღაცა ისე, რომ აი შენ ვთქვათ, ოჯახი ყავს, რაღაცა და აი შეინახო. რთულია ეცე მაპერში. აი იცი შენ ვინმე ვთქვათ, ვინც აი კინოთი ცხოვრობს და ამითი არსებობს. რთულია, არა და საქართველოში არ ვიცი, რთულია რა. მე მგონი ძალიან ნაკლებად. მე მგონი ძალიან ნაკლებად. არავის არ ვიცნობ. ძალიან ნაკლებად გავსი რა ხდებოდა საქართველოში და არა და ეხლა წამყვან ისეთ ქვეყნებში სადაც კინო წარმოება მაღალ დონეზეა, მონებრივი რა კი ვიცით როგორც არის და მილიარდელები და მაგაზი არ არის ლაპარაკი. აი საქართველოში ცნობილი ბაზარი ბაზარი. იცი შენ ვინმე რეჟისორი რომელიც აი ცხოვრობს კინოთი? არ ვიცი. მე ვერ გეტყვი, რთულია რა. მე მგონი არ არის. ო მე მგონი არ არის რა. მე მგონი არ არის. ესე იგი რთულია, იმიტომ რომ ეს ისეთი ხელოვნება, ანუ ფაქტიურად შენ ქმნი ხელოვნებას და როცა აკეთებ ამ შენს რაღაცა, ის შე რაც გაქვს ჩანაფიქრი, ხო, შეიძლება ამან გაამართლო, შეიძლება არ გაამართლოს. რთულია, ხო, აი ვიღაცა მიიღებს ამას, ვიღაცა ვერ მიიღებს. ვერ გათვლი, ანუ 100%-ით იმას, რომ შენი პროდუქტი დაუშვათ შეიძლება იყოს საუკეთესო, ვიღაცას არ მოეწონება, ვიღაცას მოეწონება. აუცილებლად. და შესაბამისად, მე ვფიქრობ, შესაბამისად აქედან გამომდინარე, ვერ გამოდის ამაზე ცხოვრების აწყობა, ვიცი, ეს არა, ამაზე არის დამოკიდებული, რომ თვითონ სისტემა ხო უნდა მუშაობდეს. აი რეჟისორმა წავიდა გადაიღო რაღაცა ფილმი, ხო? ხო, აქ არ არის საუბარი. მოვიდეს კინოთეატრში, შენ გაქვს სულ ორი კინოთეატრი. თქვათ, გაივსო და იარა ხო? ჩვენ პირობებზე ვამბობ, საქართველოს პირობებში ვამბობ. უნდა შემოვიდეს. საქართველოს პირობებში ვამბობ, უბრალოდ თორე საუბარი გადაიღო, ხო, არ გავსაუბრობთ მაგაზე. იმას კინოთეატრს, რომელშიც გაუსა უშვებს ამ ფილმს, ნახევარს მოგცემ შენ. ნუ განა რამდენმე ადამიანმა უნდა ნახოს, ხო, რომ ესე იგი შენ რაღაცა დაგჭირდეს. ხო, საქართველოს ბაზარი ამას არ რაც დაიხარჯა ჯერ ის ამოიღო და მე კიდე რაღაცა მოგება და ეს ამურიცხულია. არა, ისევ საგორგარეთის ბაზარზე თუ მოხდება ბატანა და იქ რაღაცა ქირავებაშიც, რა ვიცი, მე არ მეგული, აი მანდარინებმა ხო რამდენი პრიზები აიღო, როგორი სახელგანთქმული ფილმი იყო და გაქირავებაში გამოვიდა უცხოეთის რაღაც ქვეყნებში, მაგრამ ნუ არაფერი, ახლა მე ზაზას ვიცნობდი, მერქმა მაგის სული აცხონოს ამ თემაზე გვისაუბრია და არაფერი ისეთი რომ თქვა რაღაცა ანი თანხა შემოგივიდეს და იგრძნო. ხო, მომემრი. ესე იგი ფაქტიურად რეჟისორი თავის მუღამში მუშაობს რა. მე ზუსტად წეღან მაგას მომობდი, ან შენ აკეთებ იმას, რაც შენ გინდა და რაც შენ გსურს, ეს შინაგანა ძალიან გიყვარს ეს საქმე, ეს პროფესია და ნუ შენ ხედვას, შენ გამოსტილებას შეიძლება, ეს არის შენი რაღაცა სიამოვნება რა. საბოლოო ჯამში გამოდის, მე მგონი მას. რაც ხობის ტონში გამოდის. ხო, რაღაც ესე გამოდის. ნუ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, მე მაინც მგონია რომ საბედნიეროდ, იმიტომ რასაც აკეთებ და რასაც ქმნი, ეს არის ეს ხო. რო აი ეხლა კომერციულ თვალსაზრისით შეხედე შე კომერციულ სუფთა კომერციულ თვალსაზრისით
რომელიც თქვათ ამითი ცხოვრობს რა. ხო, ყოველთვის რაღაცას ხვასაც უნდა აკეთებდე, რითი თქვათ ოჯახს შეინახავდა ასე შემდეგ და ეს არის როგორც აი რაღაცა შენი შემოქმედებითი სიამოვნე. ხო, რატო თუ კომერციული კუთხით შექმნი ამ ყველაფერს და თუ კომერციული კუთხით აკეთებ და თუ ესე არის ჩაფიქრებული ეს ყველაფერი, ხო? Ну შეიძლება იქ სხვაგათვლები იყოს, მაგრამ ეხა თუ საავტორო ფილმს ხმნი, მაგრამ ძალიან სისტემა არ მუშაობს და ძალიან ძნელია. აი სისტემა რომ მუშაობდეს, შეიძლება. ხო, აი იქ უკვე ის არის. Майнц гақидвазе, უნდა გაყიდო, ხო? ფაქტიურად, შენი პროდუქტი უნდა გაყიდო, ხო? ხო, უნდა გაყიდო. გაყიდი? კარგი პროდუქტი და კარგად გაყიდი. კარგად გაყიდი პრინციპში, ხო? მას უნდა იყიდოს და დაძდოს ამ იმედს. ხო, რა მუშაობა არის პლატფორმები 1000 სადაც გაიტან. გაიტან ამ შემთხვევაში და გაყიდი, ხო? დაუშვათ, მაგრამ ანუ გაყიდი, იმ თანხადრას დაგიჯდა და უშვათ გადაღება? შეიძლება ვერ გაყიდო. ხო, რა თქმა უნდა, უფრო შანსია, რომ ალბათ უფრო ვერა. ხო. ალბათ უფრო. ვალერ, აბა შენი სამომავლო გეგმები მითხარი რა. რა ჯერჯერობით ჩემი სამომავლო გეგმები ეს არის რომ ეხა საკანის ამ საკანს უყურებ ეხა შენ. აი ამ ფესტივალებზე რაც მე ჩამოვთვალე 1 2 3 4 და 5 კინოფესტივალია. შენ აქ აპირებ რო წახვიდე? ფესტივალებზე ხარ რა შეეხება ცოტა შეზღუდულია პანდემიის გამო ყველაფერი და ბევრი ფესტივალები იქიდან რაც არის ჩამონათვალი ონლაინ ჩატარდა. აა ონლაინ ჩატარდა. ხო, ეს ბოლოს ტოპ ინდი ფილმი ევორდს რაც იყო ხო, ეგ ჩატარდა იმაში იაპონიაში ონლაინ ჩატარდა და სხვათაშორის მან პრიზი მივიღეთ. მერე მაგაზე ჩუმათა ხარ, ამით უნდა დაგვეწყო ლაპარაკი, რო ჩამა. ნუ რა ვიცი, აი ყურებლის წინაშე ფესტივალები. იქვე უნდა გეტყვი რომ დავიმარჯვე. სხვათაშორის პირველად გულით და სულით რა პირველად გავიგე ამ პრიზის არსებობა. The best twist. საუკეთესო ეს ჩახლართული ისტორია, ხო, ისტორიის, ხო, ჩახლართული ისტორიის გახსნა, ანუ ამ ისტორიის კვანძის გახსნა ბოლოს. ხო, ნუ ეს ცოტა იშვიათობაა ესეთი პრიზები და ამ ფესტივალზე მივიღეთ ეს პრიზი. კი. მომისმინე ეს პრიზი რამე ფორმაა თუ გამოცხადდა? ეს ონლაინ ჩატარდა და შესაბამისად გამოიგზავნა ჩვენს მას მეილზე, მეილზე და მაგრამ არ გიდევს ამ Facebook-ზე ან სადმე ჩვენ ხო? მე Facebook-ზე დადებული მაქვს ვარესეს ფესტივალის ოფიციალური სელექციაც და ისიც დადებული. არა, ეს ფესტივალები მქონდა რა, მაგრამ აქ პრიზი რომ აიღე, ეგ არ ვიცოდი. პრიზი მე მგონი დადებული მაქვს თორცდები. იმიტომ რომ ეგ ისეთი პრიზი იყო, რომ მაგის გამოტოება მართლა. ხო, არა, ისეთი საინტერესოა და კარგია განსაკუთრებით, როცა ფესტივალებში იღებულობ მონაწილეობას მეტი რაღაცა მოტივაცია გაქვს. ტრამპლინი. მეტი მოტივაცია გაქვს. შეიძლება ხა იქ ფესტივალები არ იყოს აკლასის ფესტივალები და შეიძლება რაღაცა ისეთი ფესტივალი აქვს. ხალხს თუ გაიცნო. კი, ანუ აქ საინტერესო არის ის, რომ უფრო მეტის კეთების საშუალებას გაძლევს ეს, მოტივაციას გაძლევს, რომ იცი რა, აი შენ ამას რაღაცა ბიუჯეტის გარეშე აკეთებ, ამას აკეთებ რაღაცა მიზერულ თანხად, რაღაცა ესე, აი ძალიან შიშველი ხელებით ასე ვთქვათ რა, შიშველი ხელებით რო აკეთებ ამ ყველაფერს და ამას გიფასებ და ამას ხედავენ ხო, ეს არის ძალიან დიდი მოტივაცია შემდეგი უკეთესი პროდუქციის შექმნის რა და რა ვიცი, კიდევ ველოდები რამოდენიმე ფესტივალიდან პასუხს, დაახლოებით 15 ფესტივალზე მაქვს კიდე გაგზავნილი. ხო, ძა მე შემეპარება ეს წლის ბოლომდე ტარდება სხვადასხვა პერიოდში და მაგრამ მე ის შეკითხვა მქონდა შენთან რომ აი სხვადასხვა ბოდიში რო ტარდება შენ მიდიხარ თუ არა და მე მგონია რომ შენ აუცილებლად უნდა წახვიდე. იქ რა იყო ერთ იმ ფესტივალზე იმაზე Top Indie Film Awards. ხო, აი იქ სხვადასხვა იმაში იყო კიდე წარდგენილი საუკეთესო მუსიკის ნომინაციაში. ვაჰ, გიულ წარდგენილი იყო. მაგრამ ვერ გამომწვა და იმარჯვა და უბრალოდ წარდგენა მე გამომიგზავნეს ის რომ წარდგენილი იყო შენი ფილმი საუკეთესო მუსიკა და სხვადასხვა ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მუსიკის ავტორს ნიკოლაძე სახელი სანდრო ნიკოლაძეს ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა სპეციალურად ჩემი ფილმისთვის. კი, სპეციალურად შექმნა მუსიკა, კი, კომპოზიტორია, მუსიკოსი, არაჩვეულებრივი ადამიანია და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა ყველას, აი ეს ფილმი რო შედგა დიმიტრი ალავიძეს. არაჩვეულებრივი ადამიანს ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი საპროდიუსერო საქმე გაწია და ბევრ რაღაცებში დაგვეხმარა და რა ვიცი, გიორგი მერილიშვილს რა თქმა უნდა ხო მადლობა და მადლობა და აჰ ძალიან კარგი ვალერი, შენ გენაცვალე. დიდი მადლობა ძალიან რომ მოხვედი და აი
მოყევი შენი ამბები რა, ძალიან მესია მოვნა. კი. მაყურებლებო, დიდი მადლობა, დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. კარგად ზანდებოდით.